ხელისუფლება მასთ ქერის პრინციპებს თანხმდება, თუმცა მხოლოდ წინასაარჩევნო პერიოდში. სატელიტურ თეფშებზე გამოცხადებული ნადირობის შემდეგ მმართველი პარტია ინფორმირებული არჩევანის აუცილებლობაზე ალაპარაკდა. საარჩევნო პერიოდში ყველა საკაბელო, ქსელით, ყველა სატელევიზო არხი უნდა გადაიცეს. განცხადება დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა, თუმცა არ დაუკონკრეტებია, რამდენ ხანში დაეკისრება ტრანზიტის ვალდებულება საკაბელო ქსელებს. კანონით საარჩევნო პერიოდი არჩევნების დანიშვნის შესახებ შესაბამისი აქტის გამოქვეყნები დაიწყება, რაც ორ თვეს მოიცავს. არასამთავრობო და მედია ორგანიზაციების ორთვიანი უშედეგო მოთხოვნის შემდეგ სავალდებულო ტრანზიტზე დღეს უკვე პარლამენტის თავმჯდომარეც საუბრობს. დავით ბაქრაძის განცხადებით, საარჩევნო კამპანიის პერიოდში უნდა მოხდეს ყველა სატელევიზიო არხის გადაცემა ყველა საკაბელო ქსელის მეშვეობით. ეს არის ორი კერძო ბიზნეს სუბიექტის ერთმანეთთან მოლაპარაკება რა პირობებით და რა ფასად მოხდება ამა თუ იმ არხის ჩართვა ამა თუ იმ კაბელში. ამიტომ სახელმწიფო ბუნებრივია კერძო ბიზნეს ურთიერთობაში უნდა მინიმალურად ერეოდეს, მაგრამ საარჩევნო პერიოდი გახლავთ ძალიან სპეციფიური თავისი შინაარსით. ეს არის პერიოდი, როდესაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საზოგადოების ინფორმირებულობას და ინფორმაციის თავისუფლებას. საკანონმდებლო ინიციატივა, რომელზეც მართველ გუნდში უკვე მუშაობენ, მხოლოდ წინასაარჩევნო პერიოდს ეხება. შემდეგ უკვე საკაბელო მაუწყებლები თავად მიიღებენ გადაწყვეტილებას, დატოვონ თუ არა კონკრეტული ტელევიზია საკუთარ საეთერო ბადეში. ვის ინიციატივა დაერქვება, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. თავარია ამ მრჩეველს ჰქონდეს საშუალება, რომ მიიღოს ინფორმაცია ნებისმიერი მაუწყებლისგან, ნებისმიერი სატელევიზიო კომპანიისგან. ქართული სახელმწიფოს ინტერესი არის და ჩვენ დემოკრატიული განვითარების ძალიან მაღალი ინტერესი არის, რომ ჩვენ მოქალაქეებს არჩევნების პერიოდში ჰქონდეთ ინფორმირებული, გააზრებული არჩევანის შესაძლებლობა. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება თითქმის იდენტურია კამპანია ეს შენგეხებას მიერ მომზადებული საკანონმდებლო ინიციატივის. კამპანიის ფარგლებში შემავალი მედია და არასამთავრობო ორგანიზაციები ბაქრაძის ამ ინიციატივას დადებითად აფასებენ. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება ეხმიანება კამპანია ეშენ გეხებას ფარგლებში მომზადებულ საკანონმდებლო ინიციატივას მასთქერისა და მასთოფერის პრინციპების გატარებასთან დაკავშირებით, რაც არასამთავრობო სექტორისა და მედია ორგანიზაციის უმრავლესობის აზრით საზოგადოებისათვის პლურალისტული ინფორმაციის ხელმისაწვდომობასა და შესაბამისად ინფორმირებული არჩევანის გაკეთების შესაძლებლობებს ქმნის. ჩვენ ანი მოთხოვნა იქნებოდა, რომ რაც შეიძლება სტრაფად მოხდეს ამ პროცედურების გავლა და ვადაში არ გაიწელოს ამ ინიციატივის მიღება. ამ ეტაპზე უცნობია, რა პერიოდზე გავრცელდება მასთქერის მოქმედება. პრეზიდენტის საარჩევნო კამპანიას არჩევნებამდე ორი თვით ადრე გახსნის. დავით ბაქრაძის დღევანდელ ინიციატივას გამოეხმაურა ამერიკის ელჩი ჯონბასი და ასევე ბიძინა ივანიშვილი, როგორც ამერიკელი დიპლომატი, ასევე კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი დადებითად აფასებენ ამ ინიციატივას და აცხადებენ, რომ გასხვებული ინფორმაციის მიღების საშუალება ყველას უნდა ქონდეს. პოზიტიურად ვაფასებ პარლამენტის ინიციატივას, რომელიც სამოქალაქო საზოგადოებისთვის მეტი ინფორმაციის ხელმისაწვდომობას შეიძლება უზრუნველყოფდეს. კრიზისი ალბათ საუბარია, ძალიან კარგი იქნება თუ ამას გააკეთებენ. ძალიან კარგი იქნება და ეს სიცხვილია, რომ მეცხრე არს, არც ერთი საკაბელო არ ართავს გლობალ ტივის გარდა და იმ გლობალ ტივის დახურვასაც ახლა ამიტომ ცდილობენ ესე გაფაციცებით. ესაა სიცხვილი, რაც ხდება ქვეყანაში. სავარაუდოდ მმართველი გუნდი მასკერთან დაკავშირებულ კანონპროექტს უკვე ორშაბათისთვის წარმოადგენს. მადლობა, ეს ნოდერ ჩაჩუა.